35 ლარად. აქცია მოქმედებს 31 მაისამდე. ბილაინი, გადმოდი ნატო მხარეზე. უჩვენე მათ გზა. Axe Effect-ი. სისუფთავე 7 დღემდე მარინა გოლუბთან ერთად. დები ამბობენ, რომ პატარა ბავშვები ყველგან ძვრებიან, ამიტომ მათთვის მნიშვნელოვანია ხანგრძლივი სისუფთავე და იდეალური დეზინფექცია ტუალეტში. შეძლებს კი კომეტი. ერთ-ერთ დედასთან ერთად მივდივართ მიკრობიოლოგიურ ლაბორატორიაში. შევამოწმოთ. კომეტი იდეალურად ადეზინფიცირებს და წარმოქმნის დამცავ ფენას, ამიტომ სისუფთავე შენარჩუნებულია 7 დღემდე. სისუფთავე და დეზინფექცია. დედები უკვე დავამშვიდეთ, კიდევ რა ტესტი ჩავატაროთ მამებთან ერთად. შემცადე კომეტი. სისუფთავე 7 დღემდე. 23 მარტიდან 10 მაისის ჩათვლით. თქვენ ფალარსი ჩარიცხულ ყოველ 5 ლარზე მიიღეთ მოგების ერთი შანსი. აი ასე. მადლობა ვინ? ხოთმი გახდება სიურპრიზის მფლობელი. Cannot be reached. Please scan later. კარგი, სხვას დაურეკ. ყოველ შაბათს 23 საათსა და 45 წუთზე. დაელოდეთ ჯეოსების იასამისფერ გათამაშებას. პირდაპირ ეთერში. ნუ გაბართავ მობილური ტელეფონს. აი, მე მოიგეთ ავტომობილი Hyundai iX35, გილოცავ. სასიამოვნოდ გაგიკვირდებათ თუ როგორ შეუძლია რემონტს ცვალოს თქვენი საცხოვრებელი და მასთან ერთად თქვენი განწყობაც. მიიღეთ ყველაზე გამარტივებული იპოთეკური სესხი რემონტისთვის, მხოლოდ ხარჯდაღრიცხვის წარდგენით და შემოსავლის დადასტურების გარეშე. სესხი რემონტისთვის. გაიხალისეთ ცხოვრება. საქართველოს ბანკი. იგრძენი მომავალი. უშბა დისტილერი, სინემაგია და GFM სტუდიო წარმოგიდგენთ გიორგი კაჭარავას ახალ ფილმს. მე მგონი გააფრინა. ასე თქვა, ადამიანი დაფრინავსო და მეც დავფრინავო? ხო? დიახ. არ გჯერათ? ბალანსი, ანუ ჩაო ჯორდანო. ადამიანისგან ყველაფერია მოსალოდნელი. 3 მაისიდან კინოთეატრებში. დილამშვიდობისა საქართველო. დილამშვიდობისა საქართველო. დილამშვიდობისა საქართველო. ჩვენი გუნდი თქვენთან ერთად წარმატებულ დღეს იწყებს. დილამშვიდობისა. ყოველ დილით, ყველა სიახლე, ყველაზე ადრე ჩვენს ეთერში შეიტყვე. დილამშვიდობისა საქართველო. ყოველი დილა შაბათ-კვირის გარდა ერთად დავიწყოთ საქმიანი დღე. შემოგვიერთდი, ჩვენი დილა რუსთავი 2-ზე იწყება. დილამშვიდობისა საქართველო. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა საქართველო. დილის გადაცემის სპონსორია ნუტელა. აირჩიე ნუტელა ნოყიერ საუზმედ და დაიწყე დილა საჭირო ენერგიით. სასარგებლო ნუტელა განუმეორებელი გემოთი. დილამშვიდობისა ნუტელა. რა ხდება აქ? და რა ხდება სხვაგან? სხვა ამბები. რუსთავი 2-ზე. კულტურა. სპორტი. ყოველდღიური რეალობა. ყველაფერი პოლიტიკის გარდა. ვანცა დარასელია და ვასილ ივანოვ-ჩიქოვანი დღის სტუმართან ერთად სხვა ამბებით. ყოველ დღე შაბათ-კვირის გარდა 12 საათიანი კურიერის შემდეგ. სხვა ამბები რუსთავი 2-ზე. ჩვენი რეალობა ჩვენს ეთერში. სრული, აქტუალური, მნიშვნელოვანი ინფორმაცია ქართულ და მსოფლიო ბიზნეს გარემოზე. ბიზნეს კურიერი, ეკონომიკის მნიშვნელოვანი საკითხები, მიმდინარე მოვლენები, კომპეტენტური ანალიზი, ბიზნესის სამყაროში დროული ინფორმაცია წარმატების საწინდარია. ჩვენს ეთერში ყოველ დღე შაბათ-კვირის გარდა 13 საათი ბიზნეს კურიერის დროა. ბიზნეს კურიერის სპონსორია ნერმო და ნერმო პლუსი ავერსიისგან. თავისუფალ მოძრაობას დაგიბრუნებთ ნერმო და ნერმო პლუსი. პრეპარატის მიღების წინ გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციისთვის მიმართეთ ექიმს. ყოველდღე 13:30 წუთზე. ჩვენთან ერთად გაატარე შუადღე. ის რაც გვაინტერესებს. ის რაც გამოგადგება. ის რაზეც ხალხი საუბრობს. არა სპორტული ვერ გამოვიდა, მაგრამ განსაკუთრებული სტუმრები სპეციალურად შუადღის მაყურებლისთვის. სასარგებლო შესვენება მათთვის, ვინც მუშაობს. ხალისიანი შუადღე მათთვის, ვინც ისვენებს. ისარგებლე დროით, ყოველდღე 13:30 წუთზე. შუადღე რუსთავი 2-ის ეთერში. გადაცემის სპონსორია City Pharma-ს ფასდაკლების ბარათი. ჩაერთეთ City Pharma-ს საგაზაფხულო აქციებში, დააგროვეთ გულები და მიიღეთ მეტი ფასდაკლება ყველაზე დიდ ფარმაცევტულ სუპერმარკეტში. გადაცემის სპონსორია ზინერიტი. ფერმჭამელების საწინააღმდეგო საშუალება სწრაფი კლინიკური ეფექტით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სახალხო შოუ ნიჭიერი. სეზონის პირველი ეტაპი სრულდება. რა გაკლდა იცი? აქ შენ რამე გაკლდა ეხლა? ნახევარფინალში მონაწილეობის ბოლო პრეტენდენტები დიდ სცენაზე. ბარმენ შოუ და ნიღბოსანთა ულტიმატუმი. ის ვერ ვიტყვი თუ არ მოიხსნით მასკებს. მურთაზის შურისძიება. ჩემი ისტორია დაიწყო ძალიან ჩვეულებრივად, მე დავიბადე. ვაფშე ცოტა ადრე იწყება, მაგრამ კაია. კუტური არ არის ქართველი. გამარჯობა. და არც მერია ინდოელი. მათ ნიჭი აერთიანებთ. მერა ჯუტა ჰე ჯაპანი, სადაც არის ბედი შენი, მიგიყვანს ბედი შენი, თუსლი კარი ინდოელთა აქტივრში ჩამოვიდი, ყველაფერი ქართული მას და დამატობას ვისი, სიმღერის და ცეკვის ნიჭი, ფერი მას კაკელი ბიჭი. ნიჭიერს წარმოგიდგენთ საქართველოს ბანკის საბავშვო ანაბარი, თქვენი ბავშვის უზრუნველყოფილი მომავალი. ნიჭიერი სპონსორია ტარიფი ზუმი. ყველაფერი ერთ ტარიფში. ნიჭიერი სპონსორია შოკოლადის ფილა ბარამბო. ბარამბო შექმნილია შენი სიამოვნებისათვის. ნიჭიერის გამარჯვებულს ორბი ჯგუფის განსაკუთრებაში გადაეცემა სასტუმროს ნომერი ბათუმის აპარტ-ოტელში. აქციეთ იდეა კაპიტალად და გახდით ორბი ჯგუფის ბიზნეს პარტნიორი. პროექტის სპონსორია ლუდი გერმანული კასტელ საქართველოსგან. ნიჭიერის რადიო პარტნიორია ფორტუნა და არ დაიდარდო. ნიჭიერის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo G. გიბის დახმარებით ვერტმფრენში უნდა შეძვრეთ. დავალების შესასრულებლად წუთი და 55 წამი გაქვს. პრობლემა არ არის. თუ გინდა ლიტა შინ წავიდეს, უნდა გააუმჯობესო. აბა დაიწყო თამაში. დაიწყო. აფრინდა. წყალში ჩავარდება. ლიტა რას ფიქრობ? უკანელი უნდა აკონტროლოს. როგორც ჩანს გაიჭედა. რაღაც არ მომწონს ეს ამბავი. ძალიან ახლოს საწყალთან. რა მაგარი იქნება რომ ჩავარდეს, თუმცა ცურვა არ იცის და შეიძლება პანიკა დაეწყოს. ისე სასაცილო იქნება. თანდათან წინ მიიწევს. ლიტა, მგონი ცუდადაა შენი საქმე. მე მგონი მოვლის დროსაც გააუმჯობესებს. ეჭვი მებარება. არ ვიცი, დაძაბული ბრძოლაა, ძალიან დაძაბული. ძალიან. ლიტა. მაგარია. გაჯობა, ძალიან მწუხარ. თუმცა შენი საქველმოქმედო ფონდი 10,000 დოლარს მიიღებს. თან ხომ კარგი დრო გაატარებ? ძალიან. უნდა დაგემშვიდობოთ. აბა შენიც. კარგად. მე წინა მომდევნო რაუნდში რომ ვერ გადავედი, თუმცა ეს ყველაფერი ძალიან ღირებული და სასიამოვნო იყო, განსაკუთრებით შეგრძნება, რომელიც კიბეზე ასვლისას განვიცადე განუმეორებელი იყო. ძალიან ვისიამოვნე. როგორი იყო? 5:33 წამი. მაგარი.